კობადავითაშვილი საკანონმდებლო ინიციატივამ შესაძლოა ქართული დიასახლისების დიდი ნაწილი გაანაწყენოს. დეპუტატი სერიალების წინააღმდეგ დავითაშვილი არასრულწლოვნების მავნე ზეგავლენისგან დაცვის მიზნით დღის საათებში სატელევიზიო ბადიდან ძალადობისა და სასიყვარულო სცენების შემცველი სერიალების ამოღებას ითხოვს. ინიციატივის მიხედვით ბრაზილიური, მექსიკური თუ ვენესუელური სერიალების ჩვენებისთვის დრო ღამის 12 საათიდან უნდა განისაზღვროს. რას ფიქრობს ხალხი და რას ამბობენ ფსიქოლოგები ლევან ფოჩხვა მოგიყვებათ. Ну, Франциска. Мне мама шенева. სერიალის გმირის უჩვეულო ისტორია არც თუ შორეულ წარსულში ამ საპნის ოპერის ყველა მაყურებელმა გულთან ახლოს მიიტანა, თუმცა მსგავსი სცენების ჩვენება ქართულ სატელევიზიო სივრცეში შესაძლოა წარსულს ჩაბარდეს. იდეის ავტორი დეპუტატი კობადავითაშვილია, რომელიც მიიჩნევს, რომ დღის მანძილზე ბრაზილიური, მექსიკური და ვენესუელური სერიალები ბავშვებზე ცუდ ზეგავლენას ახდენს და მათ ფსიქიკას აბინძურებს. ბოზები, ყველანი ბოზები ხართ. ერთი შეხედვით ის უცხინარი სერიალები, რომლებიც ჩვენი ახალგაზრდობის ძირითადი სულიერი საზრდოა და იცით, ახლა მშობლები მუშაობენ, ან გასული არიან, ზიან ბებია, ბაბუა და შვილიშვილებიც ძალაუნებურად უყურებენ ამ სერიალს. ამ სერიალში მიდის ჩვეულებრივ ამბად წარმოჩენა იმისა, რომ ოჯახის წევრებს შორის ყველაფერი მოსულა, რომ ყველაფერი დაშვებულია, ყველაფერი ნებადართულია და ბავშვები ამას ძალიან მარტივად ისრუტავენ და ამის ესე დატოვება არ შეიძლება. ეს არ არის სასაცილო თემა. სერიალების დღის მანძილზე ჩვენების ამკრძალავი ინიციატივა დღეს ბიუროს ხდომაზე დარეგისტრირდა. დავითაშვილის ინიციატივაში საპარლამენტო უმრავლესობის და უმცირესობის მოსაზრებები ერთმანეთს ემთხვევა. ამბობენ, რომ ამ საკითხში ისინი არაკომპეტენტურები არიან. არ ვიცი ახლა რომელი სერიალი ვინ უნდა გაზომოს, თქვათ ვიზე რა გავლენას ახდენს. მე ვიცი, რომ თქვათ ის რასაც ქვია პორნო, რასაც ქვია ეროტიკა, ეს არ უნდა იყოს ნაჩვენები. თუ კობადავითაშვილი თვითონ ფიქრობს, რომ ამის ანალიზს გააკეთებს, ბატონო, ალბათ კობადავითაშვილს რომელი კომპეტენცია გააჩნია ამ საკითხთან დაკავშირებით, ალბათ ისნობს იმ ტელესერიალების შინაარს, არის აქტიური მომხმარებელი და კონკრეტული შეხედულებაც აქვს ამ ფაქტთან დაკავშირებით. მე ტელესერიალებს არ უყურებ. აიგრძალება თუ არა ის, რასაც ქართული დიასახლისები და არამხოლოდ ისინი ჯერ კიდევ საბჭოური პერიოდიდან შეეჩვივნენ, ამას საკანონმდებლო ორგანოში მსჯელობა გვიჩვენებს. თუმცა მონა იზაურას და ლეონ სიოს სასიყვარულო ამბების მომსწრე, უბრალოდ მარიას გულშემატკივარი და ხუანის და მონიკას თავბრუ დამხვევის სიყვარულის შემკურე მაყურებელთა აზრი ქრონიკის გამოკითხვით ორად გაიყო. აიგრძალოს უნდა. ბატონო. არ არის მისაღები. არა. და ის დიასახლისება უყურო. და სერიალების წინააღმდეგი ვარ ნამდვილად. იმიტომ რომ იქ ნორმალური არაფერი არ არის ბავშვებისთვის რა. მე ასე ვფიქრობ. ბოზია შენ ხარ. იბარა ხოლოდ შენ. ბოზი ფოში მისახურებისთვის გულწაბედა. რას გამოგსაკუთრებთ ალბათ? არახელოვნებასთან. რას არის ეს არახელოვნება? და ეს არის ის უხამსი. ჩვენი ცხოვრებისეული მომენტებიდან აღებული, რომელიც თუ ტირაჟირება მოხდება, გამოდის, რომ ჩვენ ამაში გვიწევს ცხოვრება. საპნის ოპერების ხელოვნებასთან კავშირზე არც არავინ დაობს, თუმცა ადამიანის ფსიქიკაზე სერიალების მავნეზე გავლენაზე ფსიქოლოგები დიდი ხანია საუბრობენ. ნანა ჩაჩუა მიიჩნევს, რომ მაყურებელმა გადაწყვეტილება უყუროს თუ არა ტელესერიალს თავად უნდა მიიღოს. დღეს რა მონაკვეთში შესთავაზებს სერიალს არხი მაყურებელს, მოქმედი კანონმდებლობით ამას თავად ტელეკომპანია წყვეტს. თუმცა თუ კანონი შეიცვალა, ცვლილებები ახას მოხდება. კონტენტის რეგულირებას კომისია არ ახორციელებს, ეს რეგულირდება მაუწყებელთა ქცევის კოდექსით, სადაც არის მე-11 თავი, რომელიც იცავს არასრულწლოვნებს და იქ არის კონკრეტულად ჩამოყალიბებული წყალგამყოფები ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით. ბოზია შენ ხარ. იმ შემთხვევაში თუ კობადავითაშვილის ინიციატივას პარლამენტმა მხარი დაუჭირა, სერიალების უმეტესობა სატელევიზიო ბადეში ღამის 12-დან დილის 6 საათამდე განთავსდება. ცვლილებები არ შეეხება ისეთ მრავალსერიან ფილმებს, სადაც არც ძალადობის სცენებია, არც უწმაწური გამონათქვამები, ინტიმური სცენები ზომიერების ფარგლებშია, თუმცა მაყურებელთა გულები მაინც დაიპყრო.